1969 წლის მსახიობმა ტომ ჰენქსმა თავისი კარიერის დასაწყისი გაიხსენა და იმეგობრების სახელები დაასახელა, რომლებმაც სამსახიობო კარიერის დაწყება და ნიუ-იორკში გამგზავრება ურჩიეს. ოსკაროსანმა მსახიობმა ინსპირაციისთვის მადლობა მსახიობებს ჯორჯ მაკგუაირსა და მაიკლ ჯონს გადაუხადა, რომლებმაც ტომს მორალური თანადგომა მაშინ გამოუცხადეს, როდესაც ის ერთ-ერთი ჟურნალის ოქტომბერ-ნოემბრის ნომრის გარეკანზე გამოჩნდა. მსახიობი მათ 1968 წელს კლივლენდში შექსპირის ფესტივალზე შეხვდა. მათ ტომი დაარწმუნეს, რომ ის ნიუ-იორკში უნდა წასულიყო და სამსახიობო კარიერა დაეწყო. ნიუ-იორკი ეს არის ადგილი, სადაც არტისტები საკუთარ ნიჭს ცდიან, წერს ტომ ჰენქსი საკუთარ ესეში. თუმცა მათი მეგობრობა ამაზე არ დასრულებულა. მაიკლ ჯონი ტომ ჰენქს თავისი პირველი კონტრაქტის გაფორმებაში დაეხმარა. ადელი აპრილში განქორწინდა. მომღერალი და მისი მეუღლე საიმონ კონესკი ერთად 7 წელი ცხოვრობდნენ. მას შემდეგ პაპარაცები გამუდმებით ცდილობდნენ გაერკვიათ, ვის ხვდებოდა 31 წლის მომღერალი. როგორც ჩანს, მათმა ნადირობამ შედეგი გამოიღო. ადელის ახალი რჩეული 37 წლის ჯოზეფ ადენუგა, უფრო ცნობილი მეტსახელით სკეპტა. წყვილი ერთად ორი კვირის წინ შენიშნეს. სხვათა შორის წყვილის თბილი ურთიერთობის შესახებ მანამდეც იყო ცნობილი. ადელი მას საკმაოდ აქტიურად გულშემატკივრობდა, როდესაც რეპერმა მერკური პრიზის ჯილდო მოიპოვა. ადელმა მას ინსტაგრამის საშუალებით მიულოცა. სკეპტამ კი მას სასიყვარულო ემოციებით უპასუხა. ლოს-ანჯელესში მალეფისენტა წყდიადის მბრძანებლების მსოფლიო პრემიერა შედგა. მას რა თქმა უნდა მთავარი როლის შემსრულებლები ანჯელინა ჯოლი, მიშელ ფაიფერი და ელ ფენინგიც ესწრებოდნენ. ანჯელინა ჯოლი პრემიერას შვილებთან და მამასთან ერთად დაისწრო. მსახიობს ვერსაჩეს შავი კაბა ამშვენებდა და მორიელის გულსაბნევი ეკეთა, რომელიც სავარაუდოდ ეკრანზე განსახიერებული ბოროტი ჯადოქრის სიმბოლურ დატვირთვას ატარებდა. პრემიერას სხვა ვარსკვლავებთან ერთად ჰაიდი კლუმი და ბიბი რექსა ისწრებოდა.